გამარჯობა, ეს არის JavaScript-ის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 30. ამ ვიდეო გაკვეთილში დავახსნებ JavaScript-ის განახლებების ახსნას. პირველად ავხსნათ ცვლადები. JavaScript-ში გვხვდება სამი ცვლადი. ეს არის var, რომელიც ახსნილი გვაქვს, let და const. var ცვლადი არის ფუნქციის scope, ანუ ფუნქციაში ყველგან არის ხელმისაწვდომი, ხოლო let და const არის block scope. და ისინი ხელმისაწვდომია მხოლოდ ბრეკეტებში. მაგალითისთვის შევქნათ if statement-ი. ამ if statement-მა რო იმუშაოს, ეს მაგალითი უნდა იყოს ჭეშმარიტი, ანუ y-ი შევქნათ, y ცვლადი და მივუნჯოთ მას ღირებულება 1. და გამოიტანა ეკრანზე 20. მაგრამ ამ ცვლადის გამოყენება კოდს შეუძლია მხოლოდ ამ ბრეკეტებს შორის. ეგ ნიშნავს blocked scopes. ეკრანზე რო გამოტანოთ სადაც ამის ამ ბრეკეტებს გარეთ არაფერს არ გამოიტანს. და კონსოლში გვეტყვის, რატომ x is not defined. ანუ x-ი არ არსებობს. მეორედ მაგით არ გამოიტანა, რადგან ვერ ხედავს ამ ბრეკეტებს შორის let ცვლადს. რადგან როგორც უკვე ვთქვი, block scope-ს არის let და ამ ბლოკის გარეთ არ არსებობს. მაგრამ ეს რო შევცვალოთ varat, ანუ var ცვლადად ორჯერ გამოვა. რადგან var ღირებულება, ანუ var ცვლადი არის function scope. ანუ ყველგან არის ხელმისაწვდომი ფუნქციაში. const-ის ზუსტად იგივეა, აქ რო const-ი გვეწეროს. მხოლოდ ერთხელ გამოვა, რადგან ესეც მხოლოდ ამ ბლოკში არსებობს. და მხოლოდ ერთადერთი განსხვავება არსებობს let-სა და const-ს შორის. ანუ const-ის გამოყენების დროს მასში არაფერი არ იცვლება, მხოლოდ ერთი სტატიკური ღირებულება გვაქვს, მაგრამ let-ს როცა ვიყენებთ, let-ის ღირებულება შეგვიძლია ახლიდან მივანიჭოთ loop-ისთვის და მსგავსი ფუნქციონირებისთვის, თუნდაც boolean-ისთვის, რომელიც არის true or false, მაგალითად ჭეშმარიტი თუ არაჭეშმარიტი. მაგრამ კიდევ ერთი განსხვავება არსებობს var-სა და amor-ს შორის, რომელიც არის ახლიდან დეკლარირება. და ეს რას ნიშნავს? ჩვენ let-ს მივანიჭეთ ღირებულება 1. აქ არ შეგვიძლია კიდევ ერთხელ დავწეროთ ეს და მივანიჭოთ ღირებულება სხვა. varის შემთხვევაში კი შეგვიძლია. ეხლა მაგალითად რო გავხსნათ, არაფერი არ მოხდება და რატომ? გვეუბნება y-ი უკვე არსებობს და ახლიდან ვერ შევქმნით. მაგრამ ეს რო var იყოს, და კონსტი გვიწერია. საშუალოდ. და რადგან y არ არის, რადგან ეს მაგალითი არ არის ჭეშმარიტი, if statement-ი არ გამოდის, ამიტომ აქ ჩავწეროთ 6-იანი. რადგან 6-იანი ხდება ეს ვლადი და გამოიტანა 20. და ეხლა რა მოხდა? პირველ რიგში ცვლადი შევქმნით varit, რომელიც ღირებულობა მივანიჭეთ 1 და მის ქვეშ დავუწერეთ, რომ არა, ჩვენ გვინდა, რომ ამის ღირებულობა იყოს 6. და გახდა ეს ღირებულება y 6. ეს შეუძლია მხოლოდ ამ ცვლადს, მაგრამ მისი მინუსიც არის ეს, იმიტომ რომ დროთა განმავლობაში ჩვენ დიდი კოდი როცა დიდ კოდს როცა დავწერთ, შეიძლება ერთი ეგივე სახელი დავარქვათ რაღაც ცვლადს და თუ სხვა ღირებულება მივანიჭეთ, მთელი კოდი აირიოს, რადგან პირველი ღირებულებაც გვჭირდებოდა. ამიტომ თითქმის ყოველთვის უმჯობესია გამოიყენოთ const-ი ან let ცვლადები, რადგან უფრო ნაკლები პრობლემები შეიქმნება კოდში. და თითქმის არასდროს არ დაგჭირდება ცვლადის ახლიდან დეკლარირება. ადვილი გასაგებია იყოს თავიდან დავწეროთ ყველაფერი. var არის function scope. ყველგან ახლმისაწვდომი ფუნქციაში ახლიდან შეგვიძლია დეკლარირება. ანუ ახლიდან შეგვიძლია მისი შექმნა ახალი ღირებულებით. let არის block scope.
ანუ მხოლოდ ბლოკში ახალი მისაზომი, ანუ ბრეკეტებში, სადაც შეიქმნა. და შეუძლია ახალი და შეუძლია ღირებულების შეცვლა. ანუ თუ ვარცულადი შეგვიძლია სრულად ახლიდან შევქმნათ იგივე სახელი და ახალი ღირებულება მივანიჭოთ. ლეთ ახლიდან არ შეგვიძლია შევქმნათ, მაგრამ სხვა ღირებულების მინიჭება შეგვიძლია, როგორიც არის ეს true or false, ან loop-ში შეცვლა მისი ღირებულების 1 2 3 და ასე შემდეგ. ხოლო const-ის შემთხვევაში მისი ღირებულება სტატიკურია, ანუ ღირებულებასაც კი ვერ შევცვლით. ანუ ისიც blocks code-ია. ანუ ყოველ თავის ბლოკში ახლა მისაზდომი, ანუ ბრაკეტებში და ღირებულება სტატიკურია. იმედია ეს ვიდეო დაგეხმაროთ, ან მოგეწონათ, თუ ასე მოიწონთ ვიდეო და გამოიწერთ არხი და მომავალ შეხვედრამდე.